გაგიშნათ მოლოდინი რომ პრემიერი დატოვებს და თანამდებობას? ეხლა პრემიერის მიერ თანამდებობის დატოვება ვადონ გიორგის მიერ ეს არავითარ შემთხვევაში, მინდა საზოგადოებამ კარგად იცოდეს, არ უკავშირდება მიტინგებს. და ეს არ არის წვლილი ეგრეთ წოდებული იმ ოპოზიციის, რომელიც შეიკრიბა ის. ეს ნამდვილად არ არის. პირიქით ამ მიტინგებმა, ჩემი აზრით, უფრო გაახანგძლივა ეს პროცესი. თორემ, როდესაც ბიძინა ივანიშვილი მოვიდა უკვე პარტიაში, როგორ ფიქრობთ, ის მოვიდა იმიტომ, რომ მხოლოდ ისევ ედევნებინა თვალი პროცესებისთვის და ეს ტიტული მას რაღაცა სიამოვნებას ანიჭებდა, თუ მოვიდა ის იმისთვის, რომ გარკვეული ცვლილებები და გარკვეული გეგმები განეხორციელებინა, რომელიც მას მიაჩნია საჭიროდ და ეს ერთ-ერთი მთავარი იყო ეკონომიკური პროცესების გარკვეული მოდუნება. ბატონო კრი, რომ გადავხედოთ ქრონოლოგიას, განაცხადებების, რომელსაც აკეთებდა კვირიკა შული, შემდეგ ბიძინა ივანიშვილი, არ ჯდება ლოგიკაში. 30 მარტს გამოდის გიორგი კვირიკაშვილი და ამბობს, რომ გავრცელებული ინფორმაცია, რომ ის ტოვებს თანამდებობას, არის არასწორი და კიდევ ძალიან ბევრი წელი, ვინც არიან ჩასაფრებულები კანცელარიის მეთაურად. 30 მარტს ბიძინა ივანიშვილი იყო აბსოლუტურად გარეთ პარტიის. და რა მოხდა მაშინ აი ამ მოკლე პერიოდში, ისეთი განსაკუთრებული, რომ ესეთი რადიკალური ცვლილებები გახდა საჭირო? 14 მაისს მოხდა მისი არჩევა და მაშინვე დაიწყო ერთოში რა მოხდა? და მაშინვე დაიწყო მიტინგები. მაშინვე იმ დღესვე იცით, ჯერ ახალგაზრდების და ესეთ ერთგვარი კლუბების მიტინგები იყო და შემდეგ უკვე აგერ მოწმევართ ჩვენ რა აქციებიც გამართა სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ. ეს იყო პირველად უსამართლობის გამოძახილი დახურული შეხვედრის დეტალებზე, მაგრამ რა გახსოვთ მაცალეთ რა ლევან, და ეს იყო პირველად უსამართლობის გამოძახილი პროკურატურასთან და წავიდა გადადგა შოთაძე, თუმცა ჩემი აზრით შეიძლება უფრო სხვანაირად მომხდარიყო ეს პროცესი და არა ვრცელი ტექსტით და შემდეგ ბოლოში, არამედ ჩასულიყო და ადამიანურობას ამ დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა. შემდეგ ამ აქციებმა თქვენც იცით, რომ ფერი იცვალა და აბსოლუტურად სხვა სახე მიიღო უკვე. აი ეს პერიოდი დაემთხვა მას, თორემ ბიძინა ივანიშვილი ფიქრობ, რომ უკვე მოვიდა ის გარკვეული მოტივაციით იმის, რომ ცვლილებების განხორციელების დრო დადგა. მეც ხშირად ვამბობდი, რომ ცვლილებების დრო დადგა. ცვლილებები უნდა მოხდეს. როგორი სახის ცვლილებები, რანაირი სახის ცვლილებები, ახლა ეს ჩემ კომპეტენციაში რა თქმა უნდა არ შედიოდა, მაგრამ ზოგადად აღმასრულებელშიც, იგივე პარლამენტშიც, ფიქრობ, ეს ცვლილებები საჭიროა. საჭიროა რაღაცა გარკვეული ახალი ეტაპი. როდესაც ბადონი გიორგი კვირიკაშვილი, რომელსაც საკმაოდ ფიქრობ, საკმაოდ დიდი წვლილი შეიტანა აი ამ წლებში, მოვიდა, მან შეცვალა გარკვეული სტილიც კი, ოპოზიციასთან მეტნაკლებად კი არა, გაცილებით კონსტრუქციული იყო, გაწონასწორებული, თუმცა შემდეგ კეთილები და ამბავი, რომელიც ახლა თქვენ აუცილებლად შემახსენებთ, მივიდა აქამდე, ხომ?